წინა ვიდეოში მეგობრებო ჩვენ გავიხსენეთ მთავარი მოტივები, მთავარი პრინციპები, რითაც წარმოებული განსაზღვრეთ და ვიზუალურ მხარესაც შევეხეთ. წინა რამოდენიმე ვიდეოში ეს ძალიან სასიამოვნო ფაქტი არის და ძალიან კარგად გვაჩვენებს წარმოებულის ცნებას. მაგრამ მოდი ამ შემთხვევაში უფრო კონკრეტულად გავეცნოთ x კვადრატს და x კვადრატის წარმოებულს, ანუ მოცემული მაქვს fx-ი, მოცემული მაქვს x კვადრატ ფუნქცია და მაინტერესებს რისიტული არის f'x-ის, ანუ x-ის წარმოებული ფუნქციის წარმოებული x წერტილში უფრო სწორად. ეს არის კითხვის ნიშნის ქვეშ ჯერჯერობით. რა თქმა უნდა, რაღაც გარკვეული გარკვეულ შედეგამდე მივედით, მაგრამ ეს ყველაფერი განვაზოგადოთ და მას მივცეთ ფიქსირებული სახე. ამ შემთხვევაში მე მივიდი 6-ამდე, ანუ მისი დახრის კოეფიციენტი ყოფილა 6-ის ტოლი. მაგრამ რა სახე აქვს მას უფრო კონკრეტულად, მოდი ამ ვიდეოში განვიხილოთ. ესე იგი, ყველაზე კარგი ვარიანტი გახლავთ ამ ყველაფრის ვიზუალური წარმოდგენა, წარმოებული ცნების ვიზუალურად გააზრება, მაგრამ ჯობია რომ პრო ვერტიკალურთან მიახლოებული y-ი გავატარო, ესეთი დაახლოებით. და შემიძლია ძალიან მარტივად დავაგო პარაბოლა, ანუ x კვადრატ პარაბოლა არის ჩვენთვის ყველასათვის ცნობილი ფიგურა, ძალიან სიმეტრიული, ძალიან ლუწი და ასე შემდეგ. და შეიძლება თვითონ x, ну, სადღაც აიქ დავსვამ დაახლოებით, ჩემს მოცემულ x. რაც იმას ნიშნავს, რომ საპასუხოდის ცხადია მომცემს y-ზე რაღაცა fx. მაგრამ თვითონ წარმოებული ცნება მდგომარეობს იმაში, რომ აი აქ მე უნდა გავატარო ხები. და სწორედ მისი ყოფა ქცევა, აი ამ წერტილში მაძლევს ინფორმაციას წარმოებულის შესახებ. ანუ მე არ უნდა ამერიოს, რა თქმა უნდა, არ უნდა ამერიოს fx-ი და f'x-ი, იმიტომ რომ ეს fx ფუნქცია, რომელიც უდრის x კვადრატს, აღწერს ჩემს მრუცს. ეს აღწერს ჩემ პარაბოლას, მაგრამ რაც შეეხება f'x, ეს აღწერს წრფეს, რომელიც არის მხები და რომელიც ეხება მას სწორედ მოცემულ წერტილში, ანუ x და fx წერტილში, რომელსაც ეხება ჩემი აი ეს წრფე. ჯანდაბა, გადავაკეთე ნუ უკაცრავად, მაგრამ ვეცდები რომ უფრო ზუსტად დავხაზო ეს ყველაფერი, თუმცა მოდი დავაწერო ყველაფერს თავისი სახელი ჯერჯერობით, ანუ ეს მრუდი გახლავთ x კვადრატი. ანუ ეს ფორმულა აღწერს მოცემულ მრუცს, მაგრამ რას აღწერს f'x-ი? f'x-ი ცხადია იქნება აი ამ წერტილზე გამავალი მხები, ანუ x fx წერტილზე გამავალი მხები. რომელიც ერთ წერტილში ეხება, შეხების წერტილის კოორდინატები ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ თავიდან, როდესაც ვიწყებთ ხოლმე ამ ყველაფრის განსაზღვრას და ამოხსნას, ვიხმარებთ ორ წერტილს. ანუ პირველი წერტილი გახლავთ, სწორედ ის წერტილი, სადაც მაინტერესებს მხები, ანუ სადაც მინდა რომ გავატარო მხები. მაგრამ ამისათვის საჭიროა, რომ ავიღო გადამკვეთი წრფე პირველ რიგში. ხოლო ამ გადამკვეთი წრფის ზღვარის პონით უკვე მე ვუახლოებ და ვამსგავსებ მას მხებს. ანუ ეს არის რაღაცა მეორე წერტილი. ეს გახლავთ x პლუს რაღაცა h-ში გახლავთ ამ შემთხვევაში ნაზრდი, ანუ ეს არის მანძილი ამ ორ x წერტილს შორის. შესაბამისად, მე მინდა რომ ეს h-ი იყოს რაც შეიძლება მცირე, რომ შემდგომში აი ეს გადამკვეთი წრფე, რომელიც ჩემ პარაბოლას ჯერ კვეთს, მინდა რომ მაქსიმალურად დავამგვანო და მივუახლოვო ხებს. ანუ ეს მიახლოება ხდება ამ ორი წერტილის მიახლოებით, ხადია? ანუ რაც უფრო ახლოს მოვიყვანო ამ ორ წერტილს, მით უფრო მიუახლოვდება, მით უფრო დაემსგავსება ჩემი გადამკვეთი წრფე მხებ წრფეს. მით უფრო დაემსგავსება ეს ყველაფერი მხებს, ანუ ეს ყველაფერი ძალიან ბევრჯერ ვახსენეთ, შესაბამისად, შემიძლია ზოგადად კა კოეფიციენტის ფორმულას გავიხსენოთ, რომელიც არის y-ების სხვაობის შეფარდება x-ების სხვაობასთან. მე ვიცი პირველი წერტილის x და y კოორდინატი და ასევე ვიცი მეორე წერტილის x და y კოორდინატიც. ანუ მე ვიცი, რომ ეს არის x + h-ი და fx + h-ისა. თუმცა აქ უკვე მეტი კონკრეტიკა შემიძლია, იმიტომ რომ ფუნქცია მაქვს დაფიქსირებული. ეს არის ფუნქციის კონკრეტული სახე. შესაბამისად, მათი y-ების განსაზღვრა შემიძლია არა ისე ზოგადად, არამედ ჩვეულებრივ რომ x შემიძლია ავიყვანო კვადრატში, იმიტომ რომ ფუნქცია არის ზოგადად პარაბოლა და ეს არის x კვადრატ პარაბოლა, ანუ აქაც ცხადია რომ x + h-ი ავა კვადრატში. ეს იქნება x + h-ის კვადრატი და საბოლოო ჯამში უკვე შემიძლია უფრო კონკრეტულად დავწერო აი ამ გადამკვეთი წრფის, რომელსაც მოდი ჯერჯერობით არ დავხაზავ, იმიტომ რომ ნუ ნახაზი იტვირთება ძალიან და ემთხვევა ძალიან ეს წრფის მოძრაობა მრუცს. ძალიან წვრილად შემიძლია გავაკეთო ეს ყველაფერი, მაგრამ არ ვიცი რამდენად კარგი იქნება, ამიტომ მოდი გავრისკოთ, ერთად გავრისკოთ. ნუ მაინც ჩანს რაღაცა დისტანცია. აი მრუდი აქ მაქვს სტაპლსფერი ხაზით, ხოლო ეს არის წრფე. აქ მოქვს ორი წერტილი. შესაბამისად, უკვე შემიძლია გადავიდე აი მოცემული გადამკვეთი წრფის დახრის კოეფიციენტის პოვნაზე.
ანუ როგორ არის ეს Y-ების სხვაობა, რასაც მაძლევს უკვე არა ეს Y-ები, რომელიც არის ძალიან ზოგადი, ამიტომ მოდი ამას ხაზი გადავუსვათ და დავაკონკრეტულოთ, ანუ ეს იქნება X კვადრატი, ხოლო ეს იქნება X პლუს H-ის კვადრატი, შესაბამისად მათი სხვაობა, მე მომცემს მრიცხველს X პლუს H-ის კვადრატს, შემიძლია გამოვაკლო X-ის კვადრატი, რომელიც გაიყოფა X-ების სხვაობაზე, ანუ X კოორდინატების სხვაობაზე. X-ი ამ შემთხვევაში მაქვს X პლუს H-ი, ხოლო ქვევით მაქვს ყველა და ყველა X-ი, ნაზრდის გარეშე. რა თქმა უნდა, ეს შემიკვეცავს, უბრალოდ გამიბათილებს ჩემს მნიშვნელს, დამრჩება H-ი, ხოლო საბოლოო ჯამში შემიძლია გავხსნა მრიცხველი, აი ეს პირველი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობით შემიძლია უწოდო მას, მაგრამ ამ შემთხვევაში ჯობია რომ უწოდო საკლები. შესაბამისად, მექნება x-ის კვადრატს დამატებული 2x h-ი ან h-x-ი, რომელიც უფრო თქვენთვის კომპაქტური არის, და დამატებული h-ის კვადრატი, რომელსაც ვაკლებ მე x კვადრატს. ეს ყველაფერი იყოფა უბრალოდ h-ზე. მაგრამ მაგაც მიბათილდება რაღაც რაღაცები, ანუ მიბათილდება x კვადრატი და ამის შემდეგ უკვე აქვს ფუნქციას შემდეგი სახე, რომ 2 h-x დამატებული h-ს კვადრატის შეფარდება მაქვს h-თან. ამიტომ შემიძლია ყველაფერი საკლები და უბრალოდ პირველი შესაძლებლობები და მეორე შესაძლებლობები გავყო h-ზე, რაც საბოლოო ჯამში მომცემს 2x პლუს h-ს. და ზუსტად იგივე სახე აქვს საბოლოო ჯამში ჩემს წინამოცანასაც, ანუ x პლუს დელტა x-ი აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ x-ი ამ შემთხვევაში ყოფილა 3-ის ტოლი, 3 გამრავლდა 2-ზე მივიღე 6, ხოლო ეს არის უკვე დელტა x-ი იგივე რაც h-ში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ორივე შეესაბამება ნაზრდს, აქ ნაზრდი მაქვს დელტა x-ი, ხოლო აქაც x-ებს შორის ნაზრდი მაქვს h-ში. ანუ არ აქვს მნიშვნელობა ამას, რა სიმბოლოთი აღნიშნავ. თუმცა საქმე იმაშია, რომ ჩვენ განვიხილოთ ფუნქციის ზღვარი. ამ შემთხვევაში 2x პლუს h ფუნქციის ზღვარი მაშინ, როდესაც h-ში მიისწრაფვის ნულისკენ. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კონკრეტულ შემთხვევაში მივიღეთ 6-იანი, თუ არ მაქვს, თუ არ ვწდები, აი ეგერ მაქვს 6 მივიღე, რა თქმა უნდა, აი ეგერ. x პლუს დელტა x-ის ფუნქციის ზღვარი, როცა დელტა x მიისწრაფოდა ნულისკენ, არის 6-ის ტოლი და ეს არის სწორედ ფუნქციის წარმოებული მოცემულ წერტილში. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა ყველაფერი მინდა უფრო ზოგადად ჩავწერო და ნებისმიერი წერტილისთვის იყოს ეს ყველაფერი გამართლებული და არა მაინც და მაინც, აი მაინც და მაინც კონკრეტული, ამ შემთხვევაში საუბარი იყოს 3-ზე. თუმცა ამ შემთხვევაში განვაზოგადე და მიწერია x-ი. ანუ როცა h-ში უახლოვდება 0-ს, შემიძლია საერთოდ გავაქრო და დამრჩება მხოლოდ და მხოლოდ 2x-ი. ნუ რაც წინამოთანაში იყო 6-იანი, ანუ x-ი ყოფილა 3-ის ტოლი. თუმცა, აი ეს 2x-ი არის ძალიან საინტერესო ნიუანსი, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც f(x)-ი უდრის x კვადრატს, f'(x)-ისა ყოფილა 2x-ი, ანუ საბოლოო ჯამში მივხვდი ამას. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო რაღაც რაღაცებს გავიგებთ, თუ რატომ გახდა x კვადრატი 2x-ის ტოლი, მაგრამ ეს რეალურად პრაქტიკაში ესეა, შემიძლია შევამოწმო კიდევაც, ანუ შემიძლია ავაგო ორივეს გრაფიკი და ნებისმიერი x-ისთვის განსაზღვრო ეს ყველაფერი და არა როგორც წინამოთანაში მაინც და მაინც, როცა x-ი უდრიდა 3-ს. ანუ ნებისმიერი x-ი შემიძლია მოვარგო ამ ფორმატს და მექნება პარაბოლა, ცხადია. ეს პარაბოლა მექნება, რომელიც არის x კვადრატ პარაბოლა. მაგრამ ასევე დავუშვათ, თუ მაქვს მოცემული დავუშვათ წერტილი 7. აი, ხარ დავუშვათ 7. და მე თუ ვიცი, რომ f 7-ისა უდრის 59-ს, ამ შემთხვევაში f წარმოებული 7-ისა რა იქნება? ანუ f წარმოებული x-ის არის 2x-ი და ეს იქნება 14-ის ტოლი. შესაბამისად, აქ რომ გავავლებ მოცემულ წრფეს, ეს 14 იმაზე მეტყველებს, რომ მისი დახრის კოეფიციენტი f'x-ისა, აი ამ ყოველთვის დახრის კოეფიციენტი გახლავთ 14-ის ტოლი. აი ამ წერტილში, ამ წერტილზე გამოვალი მხების დახრის კოეფიციენტი. რა შეიძლება უკვე ის სხვა შემთხვევა, საიდან დავუშვათ, შემიძლია განვიხილო f-ი, დავუშვათ 5-ში, ან 1-ში. მოდი ჯერჯერობით განვიხილოთ 1-ი. რაც ასევე ძალიან სახასიათო არის და ძალიან ახლოს არის 0-თან. შესაბამისად, მის მხებს ექნება განსხვავებული სახე, ოდნავ და განსხვავებული ორიენტაცია. შესაბამისად, როცა f 1-ში მაძლევს 1-ს, რადგან x კვადრატი უდრის, 1-ის კვადრატი 1-ია, ამ შემთხვევაში f'1-ისა იქნება ცხადია 2x-ი, ანუ ეს იქნება 2-ის ტოლი. რაც იმას ნიშნავს, რომ მოცემულ წრფის შემთხვევაში, მოცემული მხების წრფის შემთხვევაში, მისი დახრის კოეფიციენტი არის 2-ის ტოლი. ხოლო როდესაც უკვე, აი დავუშვათ 0-ში მივდივარ, როცა აქ არის 0 და მაინტერესებს f0-ისა, რომელიც არის 0-ის კვადრატი, რა იქნება f'0-ისა? ეს იქნება 2-ჯერ 0, ანუ 0.
რაც იმას ნიშნავს და ეს ლოგიკურიც არ იქნება გამომდინარე რომ ეს იქნება დამთხოული x ღერც და ესეთი შემთხვევა ჩვენ ვახსენეთ კიდევაც შესაბამისად ესეც მეტყველებს ამ ყველაფრის ჭეშმარიტებას რაც წინა ვიდეოებში ვახსენეთ აქ მოხდება 0. აი რაც შეეხება უარყოფით მნიშვნელობას, აი დავუშვათ მაინტერესებს რის ტოლი არის f-ის წარმოებული, დავუშვათ აი უარყოფითებს გადავიდეთ. როცა f -1-ისა ან -2-ის, მოდი ცოტა გავა მრავალფეროვნოთ, ეს იქნება 4-ის ტოლი. მაგრამ ამ შემთხვევაში f'-2-ისა იქნება -2 ჯერ 2, ანუ იქნება -4. რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე გადმოვედი სხვა მეოთხედებში, შესაბამისად მისი ორიენტაცია იცვლება, ანუ მისი მიმართულება არის შეცვლილი. არც ისე იდეალურად სარკისებრად გადარეკლილი, მაგრამ მიმართულება რა თქმა უნდა არის საწინააღმდეგო. შესაბამისად მისი კოეფიციენტი, დახრის კოეფიციენტი იქნება ცხადია უარყოფითი. ანუ ამ შემთხვევაში დახრის კოეფიციენტი მაქვს -4, ამ შემთხვევაში დახრის კოეფიციენტი მქონდა 14 ტოლი, ამ შემთხვევაში დახრის კოეფიციენტი იყო 2 ტოლი. ხოლო აქ ის იყო 0 ტოლი და ის რა თქმა უნდა ყოველთვის იცვლება იქიდან გამომდინარე რომ სხვადასხვა წერტილში და სხვადასხვა წერტილზე გამავალი მხების შემთხვევაში მათი ორიენტაცია როგორც ხედავთ ძალიან განსხვავებული არის და აქ შეიძლება უამრავი წერტილისთვის გამოვიყენოს ყველაფერი და ყოველთვის იქნება ჭეშმარიტი ჩემი მიგნებული ფორმულა რომ x კვადრატ ფუნქციის წარმოებული ნებისმიერ წერტილში არის 2x-ი. გააჩნია ჩვენ რა x-ი გვექნება და რა x-ს ჩავსვამთ მის წარმოებულში, მაგრამ ფაქტი ერთი არის, ეს არის ჩვენი ახალი მიგნებული განზოგადებული ფორმულა, რომელსაც საუბარი მაქვს x კვადრატ ფუნქციის გრაფიკზე, მისი წარმოებული ცხადია უდრის 2x-ს.